მოგესალმებით, ძვირფასო აბიტურიენტებო. მე გახლავართ შეფასების და გამოცდების ეროვნული ცენტრის მათემატიკის ჯგუფის ხელმძღვანელი ზაზა თევდორაძე. დღეს მინდა გესაუბროთ მათემატიკის ტესტის შესახებ. განვიხილოთ ერთად მათემატიკის ტესტის სტრუქტურა, განვიხილოთ გასულ წლებში აბიტურიენტების მიერ დაშვებული შეცდომები და მოგცეთ გარკვეული რჩევები, რომელიც ვიმედოვნებ დაგეხმარებათ უკეთ შეასრულოთ მათემატიკის ტესტი. 2021 წლის ეროვნული გამოცდის მათემატიკის ტესტის სტრუქტურამ განიცადა მცირე ცვლილება. თავიდანვე ვიტყვი, რომ ცვლილება არ შეხებია საგამოცდო პროგრამას, რომლის ნახვა თქვენ შეგეძლებათ გამოცდების ეროვნული ცენტრის ვებგვერდზე www.naek.g. აქ არის გამოქვეყნებული კრებულები და ერთ-ერთი კრებული არის „როგორ მოვემზადოთ“, ერთი არის ეროვნული გამოცდისათვის მათემატიკაში 2021 წელს. აი აქ თქვენ შეგიძლიათ იხილოთ საგამოცდო პროგრამა და ყველა სხვა თემა, ძველი დავალებები როგორი იყო, როგორ სწორდება ეს დავალებები, ასევე აბიტურიენტების მიერ გასულ წლებში დაშვებული ხარვეზები და რჩევები, თუ როგორ ავირიდოთ თავიდან ეს ხარვეზები. ეხლა მოდი განვიხილოთ ახალი ტესტის სტრუქტურა. ახალი ტესტი, წლევანდელი ტესტი, შედგება 35 დავალებისაგან. აქედან პირველი 27 დავალება არის ეგრეთ წოდებული არჩევით პასუხებიანი დავალებები. თითოეულ მათგანს თან ახლავს 4 სავარაუდო პასუხი, რომელთაგან მხოლოდ ერთი არის სწორი. თქვენი ნაშრომი შეფასდება 1 ქულით, თუ თქვენ პასუხების ფურცელზე გადაიტანთ ამ სწორი პასუხის შესაბამის აღნიშნელ ასოს ჯვარით, მაგალითად A-ს, ან B-ს, ან G-ს, ან D-ს. ტესტის დანარჩენი დავალებები 22-დან 35-ის ჩათვლით არის წერითი დავალებები. აქედან პირველი 2 დავალება არის 2-ქულიანი, შემდეგ 4 დავალება არის 3-ქულიანი, ხოლო ბოლო 2 დავალება არის 4-ქულიანი დავალება. წერითი დავალების შეფასება ხდება განსხვავებული წესით. ინსტრუქციაში, ტესტს, რომელიც თან ახლავს ინსტრუქციაში, იქ წაიკითხავთ მოთხოვნას ამ წერით დავალებების შესახებ. იქ თვალნათლივ და ცალსახად არის აღნიშნული, რომ წერითი დავალების პასუხი უნდა იქნეს ჩაწერილი და წარმოდგენილი წყობრი ლოგიკური გადასვლებით. ყველა დეტალი უნდა იყოს აღნიშნული. თუ თქვენ მაგალითად ზეპირად დაწერთ პასუხს და არ იქნება აღნიშნული ამ პასუხის მიღების გზა, მაშინ ეს დავალება არ შეფასდება დადებითი ქულით. თავად წერითი დავალება ფასდება შემდეგი სტრუქტურის მიხედვით, რომ მაგალითად თქვა დავალება არის 4-ქულიანი დავალება. ეს არ ნიშნავს იმას, რომ თქვენ მიიღებთ მხოლოდ 4 ქულას, თუ გააკეთეთ, ან მიიღებთ 0 ქულას, თუ ვერ გააკეთეთ. თქვენი ნაშრომი შეიძლება შეფასდეს ნებისმიერი მთელი რიცხვით, შუალედური მთელი რიცხვით, მაგალითად შეიძლება შეფასდეს 1 ქულით, 2 ქულით, 3 ქულით და ასევე 4-ით ან 0 ქულით. რის მიხედვით მივიღებ ჩვენ ამა თუ იმ შეფასებას? ეხლა მოდით ეს განვიხილოთ. თითოეული დავალების ამოხსნა, წერითი დავალების ამოხსნა დაყოფილია ეტაპებად. ეტაპი რისგან შედგება? ეტაპი შედგება ამ ამოცანის ამოხსნისათვის საჭირო რაიმე სიდიდის პოვნისგან და ასევე რაიმე საჭირო სიდიდეებს შორის კავშირის დადგენისათვის. და აი ჩვენ ახლა მე გიჩვენებთ მას ერთ-ერთ ნიმუშს, ასეთი შეფასების სქემის, რომ წარმოდგენა კარგად შეგვექმნას. აი ეს არის გასული წლის ერთ-ერთი ვარიანტის, გასულ წელს მოგეხსენებათ ორი ვარიანტი იყო, ერთ-ერთი ვარიანტის 31 დავალება. აქ ზუსტად აი ეს შეფასების სქემა ამ დავალების ეგზავნება გამსწორებლებს და გამსწორებლები ამ შეფასების სქემაზე დაყრდნობით აფასებენ თქვენს ნამუშევარს. ეხლა რას ხედავთ ჩვენ ამ შეფასების სქემაზე? სქემაში 31 დავალება ითხოვს, რომ ვიპოვოთ წარმოდგენილი უტოლობათა სისტემის ამონახსთა სიმრავლე.
ანუ მოკლედ რომ ვთქვათ, ამოხსნათ უტოლობათა სისტემა. აქ მოცემულია ამოხსნის ერთ-ერთი ვარიანტი, შესაძლოა უფრო რთულ დავალებას ჰქონდეს რამდენიმე ვარიანტიც კი, ამოხსნის ორი ვარიანტი, სამი, შეიძლება ოთხი ვარიანტიც კი მოიძებნოს. ამის შემდეგ ჩვენ ხედავთ, რომ მოდის ამოხსნის ეტაპები. ამოხსნის ეტაპები, ახლა მე სპეციალურად შევარჩიე ყველაზე მარტივი დავალება, რომ სწრაფად გავიაროთ და უბრალოდ პრინციპულად გავიგოთ, როგორ ხდება თქვენი ნაშრომის შეფასება და არ გინდა რთული დავალება, რომელიც დიდ დროს მოითხოვს განსახილველად. სულ აქ არის, როგორც ხედავთ, ორი ეტაპი. პირველი ეტაპი ა პუნქტით არის აღნიშნული და გვეუბნება, რომ აბიტურიენტმა იპოვა სისტემაში შემავალი უტოლობის, ერთ-ერთი უტოლობის ამონახსნი, ამონახსთა სიმრავლე უფრო სწორად რომ ვთქვათ, ხოლო ბ პუნქტი ამბობს, რომ იპოვა თავად სისტემის ამონახსთა სიმრავლე. ეხლა გამსწორებელი რომ ხედავს ამ შეფასების სქემას, უკვე ძალიან მარტივია მისთვის, როგორ დაწეროს ქულები. თუ თქვენ მაგალითად გინდათ ორივე უტოლობა ამოხსენი, სისტემაში შემავალი ორივე უტოლობა, შეფასების სქემა ცალსახად ამბობს, რომ მაინც იწერება ერთი ქულა, იმიტომ რომ ორივე უტოლობის ამოხსნა ჯერ კიდევ არნიშნავს სისტემის ამოხსნას. თქვენ შემდეგ უნდა იპოვოთ ამ ამონახსთა სიმრავლეების თანაკვეთა. ეხლა მინდა წარმოგიდგინოთ, როგორც დაგპირდით დასაწყისში, გასულ წლებში აბიტურიენტთა ნაშრომებში შემჩნეული ხარვეზები, რომელიც მეორდება წლიდან წლამდე და აქვე მოგზალებულად მოგცეთ გარკვეული რჩევები, რომელიც ჩემი აზრით ვიმედოვნებ, რომ დაგეხმარებათ უკეთ შეასრულოთ მათემატიკის ტესტი. პირველ რიგში ყურადღები წავიკითხოთ ამოცანა. კარგად გავიაზროთ მასში მოცემული პირობები, ამოცანის ამოხსნა პასუხების ფურცელზე დავწეროთ ზუსტად ამ ამოცანის პასუხისათვის გამოყოფილ ადგილზე. ახლა რატომ გაძლევთ ასე რჩევას? იმიტომ რომ გავრცელებული შეცდომა არის, რომ აბიტურიენტი არ აქცევს ყურადღებას, თუნდაც სწორად ამოხსნა დავალება, მაგრამ წერს სხვა დავალების ადგილას პასუხების ფურცელზე. ეს კი იწვევს პრობლემას. რა სახის პრობლემას? მაგალითად, თქვენ 22 ამოცანის ამოხსნა დაწერეთ 33 ამოცანისათვის გამოყოფილ ადგილას პასუხების ფურცელზე. ეს ნიშნავს შემდეგ რამეს, რომ 33 ამოცანის გამსწორებელს მიდის თქვენი ნაწერი. მას დარჩენი ერთადერთი გზა, რადგან მას არც უფლება აქვს გაასწოროს სხვა დავალება, ის არის მხოლოდ 33 დავალების გამსწორებელი. მან ეს უნდა გადაგზავნოს პრობლემურ დავალებებში და შემდეგ უნდა ცალკე შეიკრიბოს კომისია, ეს ამოიბეჭდოს ფურცელზე და ქაღალდზე მოხდეს გასწორება. ეს იწვევს გამოცდის შედეგების გამოცხადების გადავადებას და ამიტომ ზედმეტი პრობლემა არის და მოკლედ დაბეჯითებით გთხოვთ, რომ ყოველი დავალების პასუხი გადაიტანოთ ზუსტად ამ დავალებისათვის გამოყოფილ ადგილზე პასუხების ფურცელზე. თანაც ეს არ არის რთული საქმე, სულ 8 ღია დავალებარი და ძალიან მარტივია თითოეული მათგანი დააკავშიროთ ამ ამოცანისთვის, ამ კონკრეტული ამოცანისთვის გამოყოფილ ადგილს პასუხების ფურცელთან. საგამოცდო დავალების თანხლებ ინსტრუქციაში ასევე ჩვენ ვკითხულობთ, რომ იქ პირდაპირ არის მითითებული, რომ ღია დავალებებში, სადაც მოითხოვება ამოცანის ამოხსნის დემონსტრირება, აბიტურიენტის ჩანაწერში მკაფიოდ და ნათლად უნდა ჩანდეს ამოცანის ამოხსნის გზა. წეღანაც მოგახსენეთ და კიდე გამეორდები და გეტყვით, რომ ეს რას გვავალდებულებს ჩვენ, რომ თუ თქვენ უბრალოდ აი თუნდაც სწორი პასუხი, მაგალითად გეკითხებიან წრეწირის რადიუს და დაწერთ რადიუსი უდრის 3 სანტიმეტრს, ეს არ შეფასდება დადებითი ქულით, შეფასდება ნული ქულით, იმიტომ რომ მოითხოვება ტესტის სტრუქტურით და ინსტრუქციით, რომ თქვენ უნდა აჩვენოთ, დემონსტრაცია უნდა მოახდინოთ თქვენს მათემატიკურ უნარებს, თქვენს ლოგიკურ მსჯელობას და უნდა წარმოადგინოთ მას ლოგიკურად, თანმიმდევრულად გამართული პასუხი, რა მსჯელობების გამოყენებით, რა ფაქტებზე დაყრდნობით, ან რა თეორემები, რა ფორმულები გამოიყენეთ. მიუხედავად ამ ყველაფრისა, ეხლა მე გაჩვენებთ თქვენ, რომ არის ძალიან ბევრი ხარვეზი ტესტებში აბიტურიენტების მიერ დაშვებული და ამ მაგალითებს, ხარვეზებს მითხოთ გიჩვენებ ზუსტად. იქ არის რასაკვირველია შესანიშნავი ნაწერები. ბრწყინვალე აბიტურიენტების გვყავს,
სამწუხაროდ მათი ასე ვთქვათ წილი არ არის იმდენი რამდენიც სასურველია იყოს მაგრამ ეხლა ჩვენ გავამახვილებთ ყურადღებას ხარვეზებზე იმიტომ რომ ზუსტად ხარვეზები დაგვეხმარება ჩვენ უკეთ დავწეროთ ტესტი მაგალითად აი ეს არის 33-ე დავალება გეომეტრია პლანიმეტრიის დავალება უკვე არც არის საჭირო გავერკვეთ ამ დავალების პირობაში თავად რომ ნახავთ რომ აი თეთრად არის ეს დავალება წარმოდგენილი რომლის საკითხვა ფაქტობრივად შეუძლებელია ეხლა თქვენი თავი რომ წარმოიდგინოთ გამსწორებლის ადგილას თქვათ აი როგორ უნდა შეაფასოთ როგორი კეთილგანწყობილიც არ უნდა იყოთ აი ნახეთ ნახაზი გადახაზული წარწერა გადახაზული თავიდან გაკეთებული წარწერა ისევ გადახაზული ტექსტები გადახაზული თქვენ გეძლევათ მაშ სავარჯიშო ფურცლები განუსაზღვრელი რაოდენობით თუ გაგითავდებათ სავარჯიშო ფურცელი შეგიძლიათ მოითხოვოთ და დამატებით სავარჯიშო ფურცელს მოგცემენ ამიტომ ეს სავარჯიშო ფურცელი ზუსტად ამისთვის არის გამოყოფილი რომ თქვენი ნაშრომი იქ რამდენჯერაც გინდათ გადახაზეთ თავიდან დაიწყეთ ამოხსნა მაგრამ შემდეგ არის პასუხების ფურცელი გადასათეთრებელი ასე ვთქვათ და იქ უკვე უნდა გამართული ტექსტი დავწეროთ ისეთი ტექსტი მაინც რომელიც საკითხვადი იყოს ეხლა მათემატიკაში მოგეხსენებათ ეხლა გადახაზვა ამა თუ იმ ფორმულის არ არის პრობლემა არავითარი ქულა თქვენ არ დაგაკლდებათ მაგრამ იმდენი არ უნდა გადავხაზოთ რომ საკითხვა უკვე შეუძლებელი გახდეს აი ეს ორი დავალება ამის ადემონსტრაციოდ წარმოგიდგინეთ აი 36-ე დავალება ეს არის ტექსტური დავალება ამას კიდევ არაუშავს 33-ესთან შედარებით, თუმცა სასურველია რომ როდესაც გადათეთრებაზე მიდგება საქმე, უკვე უფრო აკურატულად და მაშ კარგად შევასრულოთ გადათეთრების პროცედურა. განსაკუთრებული პრობლემა ჩვენი აბიტურიენტებისთვის და ზოგადად სკოლისთვის არის გეომეტრიული ნახაზების აგება და საზოგადოდ გეომეტრია და ეს სხვადასხვა კვლევებშიც დასტურდება, ამას წინათაც ჩატარდა კვლევა და აი ყველაზე რთული ნაწილი მათემატიკიდან ჩვენმა მოსწავლეებმა მიიჩნია გეომეტრიული ნაწილი. აი ახლა მე თქვენ გიჩვენებთ, ეს არის 38-ე დავალება. ამას გამსწორებელი მარტო კი არა, ვერავინ ვერ იცნობს, სინამდვილეში აქ რა არის გამოსახული, აქ კიდე აქვს აბიტურიენტს გამოსახოს პირამიდა, ასეთი მცდელობა აქვს. ეს არის თითქოს სამკუთხა პირამიდა, რომელიც სინამდვილეში თუ დაუჯერებთ ნახას, წარმოადგენს რომბს, რომელსაც აწერია რომბი, რატომ ეხლა, იმიტომ რომ თითქოს პარალელოგრამს ააგავს და აქედან ორი გვერდი ტოლია. მაშ ეს არის ძალიან დიდი პრობლემა. სტერეომეტრიული ნახაზების შესრულება უჭირს ჩვენს აბიტურიენტებს, ზოგადად, როგორც ჩანს, სკოლაში არ ექცევა იმდენი ყურადღება ამ მასალას, საზოგადოდ გეომეტრიას, რომ აი ეს სავალალო მაშ მდგომარეობა აისახება შემდეგ გამოცდაზე შესრულებულ ასე ვთქვათ ნაშრომებში. ჩემი დაბეჯითებული თხოვნა არის რომ როდესაც გეომეტრიულ ნახაზებს შევასრულებთ ძალიან დაკვირვებულად და კარგად წარმოადგინოთ რომ მისი აღქმა გამსწორებელ შეეძლოს თუ რისი გადმოცემა გინდათ ამ ნახაზით. აი შემდეგი ორი დავალება ასევე სტერეომეტრიდან მოიყვანე გეომეტრიიდან აქ რა ხარვეზი არის რომ აბიტურიენტები არ აანალიზებენ ამოცანის პირობას მაგალითად აქ თითქოს პირამიდა კი ხატია შედარებით კარგად და გარჩევადია მაგრამ ამ ამოცანის ტექსტი შემდეგი იყო რომ სამკუთხა პირამიდის ფუძე არის მართკუთხა სამკუთხედი რომლის კათეტები არის მოცემული 3 და კვადრატული ფესვის 3-დან და ასევე ცნობილია ამ ამოცანაში რომ ყველა გვერდითი წიბო პირამიდის ერთმანეთში სტოლია და 2 სანტიმეტრი სტოლია და ამოცანა გვეკითხება ვიპოვოთ ამ პირამიდის წიბოების მიერ ფუძის სიბრტყესთან შედგენილი კუთხე აქ ორი ნაწერია წარმოდგენილი ერთმანეთის ნაშ ქვემოთ წვერო პირამიდის წვერო ავტომატურად დააგეგმილეს ფუძის შიგნით შუა წერტილში სადღაც მაში როდესაც მათ რომ გაეანალიზებინათ ეს ტექსტი და პირობა ამოცანის ისინი შეამჩნევდნენ რომ პირამიდის წვერო ამ პირობებში გეგმილდება ფუძეზე შემოხაზული წრეწირის ცენტრში და რადგან ფუძეში მართკუთხა სამკუთხედია მასზე შემოხაზული წრეწირი რასაკვირველია
მდებარეობს ჰიპოტენუზის შუა წერტილში და სწორედ ამან გამოიწვია ის ხარვეზები, რომელიც ამოხსნაში არის დაშვებული. აქ კიდე მეორე, აი პირველ ამოცანაში, რომელიც უფრო ზემოთ არის განთავსებული, აქ ჩაწერის პრობლემაა კიდე, რომ დააწერა კათეტი CB არის კვადრატული ფესვი 3-დან როგორც ტექსტში ამოცემული, მაგრამ შემდეგ ეს ნაწერი, რადგან SK სიმაღლესთან, პირამიდის სიმაღლესთან ახლოს მდებარეობს, უცებ ჩათვალა, რომ SK სტოლი არის. ანუ აი ჩაწერა რომ არისო აკურატული და კარგად გაფორმებული, ამან გამოიწვია შემდეგი შეცდომაც. ჩვენი რჩევა ასეთი არის, რომ სტერეომეტრიული ნახაზები ააგეთ აკურატულად, წინასწარ მოიფიქრეთ ნახაზის დეტალები, მაგალითად სადეცემა ამ დროს პირამიდის სიმაღლე, პირამიდის ფუძის შიგნით, პირამიდის ფუძეზე შემოხაზული წრეწირის ცენტრში თუ ფუძეში ჩახაზული წრეწირის ცენტრში, ან რომელიმე სხვა წერტილში. ზოგჯერ ამოცანის ამოხსნისას გამოტოვებულია გარკვეული ეტაპი. ამოხსნის გარკვეული ეტაპი და ყოველგვარი დასაბუთების გარეშე მითითებულია საძიებელი ან შუალედური სიდიდის ნიშნულობა. აი ახლა წარმოდგენილი აქ კიდევ ორი ამოცანაა წარმოდგენილი ამის ადემონსტრაციოდ. მაგალითად პირველ ამოცანაში, 37 ამოცანაში, აბიტურიენტს მოცემული აქვს წრფე, წრფის განტოლება, აი მან ჩაწერა ეს მოცემულობაში და ეს წრფე ეხება წრის სექტორს, რომლის ცენტრი მდებარეობს კოორდინატთა სისტემის სათავეში და მას უნდა ეპოვა წრის რადიუსი. ყოველგვარი დასაბუთების გარეშე მან დაწერა, რომ რადიუსი არის 3 ერთეული სტოლი. სინამდვილეში ახლა რომ ამოხსნათ ეს ამოცანა, ჩვენ რადიუსი მართლა 3 ერთეული სტოლი არის. რადგან არ არის, მან სავარაუდოდ ეს სავარჯიშო ფურცელზე გააკეთა და არ გადმოიტანა მას თეთრ ფურცელზე და ამ დროს ჩვენ ვიცოდეთ, მეგობრებო, რომ სავარჯიშო ფურცლები არ მისდის გამსწორებლებს გასასწორებლად. ეს არის თქვენთვის გამოყოფილი, რომ თქვენ იქ მას სხვადასხვა გზა მოსინჯოთ ამოცანის ამოსახსნელად და შემდეგ მხოლოდ და მხოლოდ თეთრი ფურცლები სწორდება. იმიტომ რომ შავი ფურცლების გასწორება შეუძლებელიც კი არის, იმდენად გადახაზული და სხვადასხვა პრობლემის მატარებელი არის. ეხლა დაბეჭდებით გთხოვთ, რომ გადმოთეთრებისას არ დაუშვათ ასეთი ლაფსუსი, რომელიც ამ აბიტურიენტმა დაუშვა, მან სავარაუდოდ მიიღო და სწორად ამოხსნა ეს რადიუსი, მაგრამ არ გადმოიტანა პირდაპირ წერი აქ რადიუსი უდრის 3-ს ყოველგვარი მსჯელობის გარეშე. იგივე ეხება ქვემოთ მოთავსებულ 34-ე დავალებას. ეს არის ტექსტური დავალება და აი პირდაპირ ჩანს აქა, რომ შემოიტანა, რომ აი პირველი წევრი არის X-ი, მეორე წევრი X+6-ი, მესამე წევრი X+36, ამის შემდეგ არავითარი განტოლება არ არის შედგენილი, არავითარი მსჯელობა არ არის ჩატარებული, პირდაპირ ჩამოწერილია პასუხები. პირველი წევრი 1.5, მეორე კიდეც რომ იყოს ეს პასუხები სწორი. როგორც გითხარით, ინსტრუქცია მოითხოვს მას ლოგიკურად გამართული მსჯელობით მიღებას ამ პასუხების, ანუ შეფასება იქნება ნული ქულა, არ იქნება დადებითი ქულა. ამიტომ ჩვენი რჩევაა, რომ თქვენი ნააზრები და ქმედებები გადმოეცით ნათლად და თანმიმდევრულად, მკვეთრი ნახტომების გარეშე. მკითხველისთვის ნათელი უნდა იყოს თქვენს მიერ ჩატარებული ამოხსნის გზა და გამოთვლები. ნაწერიდან უნდა ჩანდეს, თუ როგორ მიიღეთ ამა თუ იმ სიდიდის მნიშვნელობა. კიდევ ერთი ხარვეზი, რომელიც ასევე ხშირად ხდება და ამაზე მინდა გავამახვილო თქვენი ყურადღება და მეც აღარ მოგაწყენთ თავს, აი 31-ე დავალება. ეს არის პარამეტრული დავალება, ოღონდ პირველი რიგის განტოლება. რატომღაც აბიტურიენტები აი მათემატიკური ობიექტის ამოცნობას არ აქცევენ იმდენად დიდ ყურადღებას, რაღაცას მიამგვანებენ და შემდეგ იყენებენ მისთვის ცნობილი სიტუაციისთვის დამახასიათებელი სიდიდეების დაწერას. მაგალითად, თუ საკითხი ეხება სამკუთხედს, მათ გაახსენდებათ პითაგორას თეორემა და რატომღაც ჩათვლიან, რომ ეს სამკუთხედი არის მართკუთხა და ცხადია, თუ მართკუთხა არ არის და დაწერთ პითაგორას თეორემას, ვერ მიიღებთ სასურველ შედეგს. აქ რატომღაც მათ გაახსენდათ, რომ უფრო სწორად მას გაახსენდა ამ ამოცანის ამოხსნის ავტორს,
რომ კვადრატულ განტოლებას ახასიათებს დისკრიმინანტი და თუ დისკრიმინანტი ნაკლებია 0-ზე, სკოლიდან იცის, რომ მას არ გააჩნია ამონახსნი ნამდვილ რიცხვებში, ცხადია, მათ ნამდვილი რიცხვების მეტი სხვა არ იციან სკოლაში. ამიტომ წერსო დისკრიმინანტი უნდა იყოს ნაკლები 0-ზე, ამ დროს ეს არის წფივი განტოლება და არავითარი დისკრიმინანტი აქ განმარტებული არ არის. ამიტომ მას ჩვენი რჩევა რომ ყურადღებით გაეცანით ამოცანის პირობას, სწორად ამოიცანით პირობაში მოცემული მათემატიკური ობიექტები და ამოცანის ამოხსნის პროცესში გამოიყენეთ შესაბამისი მათემატიკური დებულებები და ფორმულები. აი ეს იყო სულ ძვირფასო აბიტურიენტებო, რისი თქმაც მინდოდა დღევანდელი შეხვედრის დროს. მე ვიმედოვნებ გულწრფელად, რომ აი ეს ჩვენი შეხვედრა დაგეხმარებათ, უკეთ შევასრულოთ მათემატიკის ტესტი 2021 წელს და არ დაუშვათ ის შეცდომები, რომლის შესახებ დღეს ჩვენ ვისაუბრეთ. გისურვებთ წარმატებას, სტუდენტობა მოგველოცოს სექტემბრის თვეში. Thank you.